მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კავკასიის ყოველი კვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თავინე საიძეო ვსაუბრობ უკრაინის ომზე, როგორც ჩვენ გასულმა პერიოდმა და რამდენად ხდება სიტუაციის დეესკალაცია. საკითხზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება საქართველოს გენერალური შტაბის უფროსის ყოფილი მოადგილე პოლკოვნიკი ლაშა ბერიძე. მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა რომ მოგესალმებით ჩვენთან. ბატონო ლაშა, ხედავთ რომ რუსული ჯარებს ძალიან დიდი დანაკარგი აქვს 24 თებერვლის შემდეგ, როდესაც უკრაინაში შეიჭრა. როგორც ტექნიკის, ისე ადამიანური რესურსის და დროშეაფასოთ ზოგადად დღევანდელი ვითარება ომის დაწყებიდან დღემდე, რამდენად რას გუჩვენებს დღევანდელი სურათი? ზუსტად ცოტა ძნელია რომ გამოიცნო რა იყო რუსების თავდაპირველი ჩანაფიქრი. მე ალბათ ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა მათი როგორც თავდაპირველი ჩანაფიქრი იყო, რომ ძალიან სწრაფად განეხორციელებინათ შეტევა. საკმაოდ ავანტიურული გეგმა ჰქონდათ, რომ ისინი გააქცევდნენ უკრაინის მთავრობას, ადვილად დაამარცხებდნენ უკრაინის შეერაღებულ ძალებს, დაიკავებდნენ კიევს, ხარკოვს, დიდ ქალაქებს და შეეძლებდნენ როგორც წესი კიევი და დნეპრის მარჯვენა სანაპიროს მოწყვეტას უკრაინიდან და გარკვეულ ოკუპირებულ ტერიტორიებს ქცევას, როგორც მინიმუმ ალბათ ამას ფიქრობდნენ. მადლობა უკრაინის შეერაღებულ ძალებს, უკრაინის საზოგადოებას, მოსახლეობას, თავრობამ, ძალიან ძალიან მედგრად დახვდა ოკუპანტს და უკუ აქცია რუსეთის შეტევა. რა თქმა უნდა, კიდევ ვიძახი, რუსეთს ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდა ბევრ ფაქტორში, მაგრამ იმ პრობლემებმა, რომელიც რუსეთს დიდი ხანია როგორც ჩანს ჰქონდა, ზუსტად ამ ომში იჩინა თავი. უკრაინის თავდაცვის ძალებმა და მოსახლეობამ მიაღწიეს წარმატებას, მათ მოახერხეს შეჩერება და ფაქტიურად ის ოპერაცია, რომელიც რუსებს ეგონათ, რომ სამ თვეში, სამ ოთხ დღეში დამთავრდებოდა, უკვე თვეზე მეტია მეორე თვეა გრძელდება. ეხლა რასაც ჩვენ ხედავთ ჩრდილოეთის და ჩრდილო აღმოსავლეთის ფრონტზე, ანუ კიევის მიმართულებაზე, ჩერნიგოვის მიმართულებაზე, ხარკოვის, სუმის მიმართულებაზე ძალიან კარგად დახვდნენ მომზადებული. უკრაინელებმა მათ ფაქტიურად შეძლეს რუსების უკუგდება და მთელ რიგ შემთხვევაში აი მცირე შესაძლებლობებითაც კი გარკვეულ დასახლებული პუნქტებიდან შეძლეს მათი გაყრა. რუსებმა არათუ ვერ მოახერხეს კიევის ალყაში მოქცევა, აი საარტილერიო მანძილზეც ვერ მივიდნენ კიევთან, თვითონ ქალაქთან ახლოს არტილერი დაებომბა. კიევი დიდი მეგაპოლისია, 4 მილიონიანი ქალაქია, მოსახლეობის უდიდესი ნაწილი იბრძვის და მონაწილეობს თავდაცვაში სხვადასხვა სახით, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იგივე ვნახეთ ძალიან გმირი დახვედრა ხარკოვში, იგივე ვნახეთ ეგრეთ წოდებული ყოფილი ოკუპაციის ხაზზე დონბასის ტერიტორიაზე. რაც შეეხება ცოტა რთული სიტუაცია ქალაქ მარიუპოლთან, მაგრამ მარიუპოლის დამცველები მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მედგრად იბრძვიან, ისინი არანებებენ ქალაქს, არტოებენ, რადგან ამას აქ უდიდესი მნიშვნელობა არ მოხდეს სამხრეთში რუსების ძალების შეერთება. იგივე ხდება, მიუხედავად იმისა, ხერსონის ნაწილის დაკავება მოახერხეს რუსებმა, იქაც შიგნით არის წინააღმდეგობის ძალები და იგივე მიკოლაევთან უკვე აქცევ. რა თქმა უნდა, რუსებს აქ საჰაერო ოპერაციებია, სარაკეტო ოპერაციებია ჯერ ისევ ისე და ისინი ასე უმოწყალოდ ბომბავენ ყველაფერს მთელი უკრაინის ტერიტორიაზე, შეიძლება ითქვას, რომ პოლონეთის საზღვრიდან დაწყებული. რასაც ახლა ვხედავთ, მე ვშიშო, რომ რუსებმა გააცნობიერეს, რომ ძალიან გაიშალენ ძალიან ფართო ფრონტზე, დიდი დემორალიზაცია აქვს მათ ჯარს, ფაქტურად მიხვდნენ და შეურიგდნენ იმას, რომ კიევს და ამ დიდ ქალაქებს ასეულად ვერ დაიკავებენ. მე ვფიქრობ და ვშიშობ, რომ ხდება გადაჯგუფება, ანუ კიევის მიმართულებიდან ნელ-ნელა შეცდებიან, რომ გადაიყვანონ ძალები ეგრეთ წოდებულ ლუგანდონის მიმართულებაზე. ამ ტერმინს სპეციალურად ხმარობ, რასაც ოკუპირებული ტერიტორია მაგას ქვია ლუგანდონი, თორე ძალიან კარგად ვიცი ისტორიულად, რომ დონბასი ქვია. და უკვე ფიქრობენ, რომ იქ აქვთ გარკვეული პლაცდარმი, ანუ გარკვეული მხარდამჭერა და შეცდებიან გადავიდნენ თავდაცვაში და უკრაინის ძალებისთვის რთული იქნება ასეთ შემთხვევაში კონცეშტევების თავდაცვაში ყოფი რუსების წინააღმდეგ გახორცება. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე ცუდი სცენარია, რაც შეიძლება მათ შეძლონ, იმიტომ რომ სხვა ყველა გაგრძელების მიმართულება, გადაჯგუფება და კიევზე ხელახალი შეტევა დამთავრდება კრახით.
რაც არ უნდა გააკეთო. რა თქმა უნდა, ამის ვარიანტიც არსებობს, რომ ხელახლა შეიძლება ბელარუსიაში გადაჯგუფდნენ და უკან წამოვიდნენ, მაგრამ ომს არ იგებენ ტანკები და შეიარაღება, ომს იგებენ ჯარისკაცები და მაგათ ჯარისკაცები საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში არიან და არ ამგონია რამე ახლა განსაკუთრებულად მორალი მომუმატოს მაგათ. აი, რამდენად აქვს დღევანდელ რუსულ და უკრაინულ ჯარებს იმის რესურსი, რომ კიდე ისე თქვა რა პერიოდში შეეძლოთ? ეს რა კარგად უნდა აღვიქვათ. ეს არ არის ომი რუსეთსა და უკრაინას შორის მარტო. ეს არის დიდი ომი რუსეთსა და ცივილიზებულ სამყაროს შორის. დასავლეთ შორის, მე მარტო დასავლეთსაც ვერ ვიმხმარებ ტერმინს, იმიტომ რომ აქ იაპონიაც მონაწილეობს, ავსტრალიას და სხვა ქვეყნებიც, ხო? რა თქმა უნდა, ომი უკრაინის ბრძოლის ველზე მიმდინარეობს. ეს ძალიან რთულია, მაგრამ დასავლეთმა ყველანაირი ნიშანი აჩვენა, რომ ის უკრაინას არ მიატოვებს. ასეთ ომს არ იგებენ ჯარისკაცები და ტანკები. ასეთ ომს იგებს ეკონომიკა, ასეთ ომს იგებს ტექნოლოგიური უპირატესობა, ასეთ ომს იგებს სხვა სახის უპირატესობა, თუ კიდაც იგივე ადამიანის რესურსის უპირატესობა, რომელშიც რუსეთი ყველა მიმართულებაზე ძალიან ჩამორჩება, ინდუსტრიული უპირატესობა, რა თქმა უნდა, რუსეთი ძალიან, ნახეთ, ჩვენ ძალიან ჩამორჩება დასავლეთს. კიდევ ვიძახით, ესკალაცია დასავლეთის მხრიდან ხდება ეტაპობრივი, იმიტომ რომ მაინც ბირთულ საფრთხესთან გვაქვს კავშირი, საქმე ბირთულ შანტაჟთან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დასავლეთის და უკრაინის დამცველებს კიდევ ვიძახია, თულად ვითარდება, როცა ომია და ხალხია, ხალხი იღუპება, ეს ძალიან რთულია, მაგრამ ომია, ეს ომი რუსეთმა დაიწყო და არა სხვა ვინმე. და ეხლა ძალიან მნიშვნელობაა, რომ რუსეთმა ამაში ვერ მიაღწიოს წარმატებას და მე მართალი გითხრათ, ხა რამდენიმე სცენარი მინახია განხილვის და ვერ არის სცენარში ვერ ხედავ რუსეთის წარმატების მიღწევას. ერთადერთი რაც შეიძლება რუსეთმა მაქსიმუმ ქნას, დაუბრუნდეს ძველ ხაზს და რამენაირად ის კონფლიქტი რამენაირად გაყინოს და რამენაირად შეაჩეროს. თუმცა ამ პირობებშიც კი ვერ ხედავ, რომ მას სანქციებს მოუხსნიან და ასე შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა, ჯერომი არ დამთავრებულა, ისე მიმდინარეობს, ზედმეტ ილუზიებს არ უნდა მივეცეთ და ეს სამწუხაროდ გრძელი ომი იქნება. ბოლო დროის ომები რო შევაფასოთ, ეს არაკონვენციურ ომში გადაიზარდა, ისინი დიდხანს გრძელდება, ამ სპეციფიკით ხასიათდება. აი, საინტერესოა იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ამბიციური ჩანს რუსეთი, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მძიმე დანაკარგებს ითვლის. აი, რამდენად რეალისტურია, რომ რუსეთმა, ასე ვთქვათ, დაიკავოს უკრაინის გარკვეული ტერიტორია და ისე, როგორც ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია ამბიციური საერთოდ არ ჩანს, მე გეტყვით. სწორედ მე ამიტომ ვთქვი, ეხლა როგორც ჩანს პროგრამა მაქსიმუმიდან. ანუ მათ უკვე შეეგუენ იმას, რომ ამათ ვერ დაიკავონ, გადადიან პროგრამა მინიმუმზე, რომ დაიკავონ იქ, სადაც ძლიერი პოზიციები აქვს, თავდაცვითი ზოლი სამხრეთში, ყირიმში, ამ ლუგანდონის მიმართულებაზე და რამენაირად უკვე შეძლონ დიდხანს გაწემონ ეს ომი. მაგრამ კიდევ ვიძახი, აქ გვაუწყდება, ეს არ იქნება არანაირად საფუძველი იმის, რომ თუნდაც ცეცხლის შეწყვეტას რომ მიაღწიონ, მე ვეჭვობ, რომ ჯერ ცეცხლის შეწყვეტას მიაღწიონ, მაგრამ თუნდაც რომ მიაღწიონ, ეს არ იქნება არანაირი საფუძველი, რომ სანქციები რუსეთს მოუხსნეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე დაანგრევა და ზიანი რაც რუსეთმა გამოიწვია, ხო? ну ეს რაღაცნაირად უნდა მოხდეს ამის აღდგენა. რა თქმა უნდა, რუსეთი ახლა ცდილობს დრო მოიგოს, გადაჯგუფდეს, რამენაირად ახალი შესაძლებლობები შეიძინოს, რომ რაღაცა გააკეთოს, მაგრამ ასეთ მოკლე დროში ეს არ ამგონია, რომ სწრაფად მოახერხოს და შესაძლებელი იყოს. არ ამგონია, რომ ეს მოლაპარაკებები მე არ მჯერავს, რომ ამის შედეგს გამოიტანს მნიშვნელოვანს, გარდა აი ჰუმანიტარული კორიდორებისა და გარდა იმისა, რომ რუსეთი შეიძლება რაღაც მანევრებით რამდენიმე დღიანი ამოსუნთქვის შესაძლებლობა ქონდეს. თავარი რაც აქ არის უკვე და გამოჩნდა და კიდევ ვიზახი ამ ძიმე ომის ფურზე, სადაც უცხოთნე გამოჩნდა, რომ რუსეთი არ არის სანდო პარტნიორი არავისთვის. რუსეთის სიტყვა არ ინდობა. რუსეთის მიერ მიცემული გარანტიები არ ინდობა. არაფერი, რასაც რუსეთი არიკათებს, არ ინდობა. და ყველა აი რამინდა აი ევროპაში ხო ძალიან შეიცვალა, მიდგო. აქამდე თუ ინფანტილური დამოკიდება ქონდათ იგივე მე მოსახლეობაზე და ევროპულ ქვეყნებში, დემოკრატიულ ქვეყნებში მოსახლეობის განწყობა ძალიან განაპირობებს თავრობის ქმედებებს, ხო? ძალიან შეიძლება მათ უკვე აშკარად დაინახეს რუსეთის საფრთხე. და აი ნელ-ნელა ჩვენ დავინახოთ, რომ კიდე უფრო მწავედ აღიქვამს ევროპული საზოგადოება რუსეთის საფრთხეს. შესაბამისი მოქმედებებიც იქნება რუსეთის წინააღმდეგ. კიდევ ვიძახი, ეს გრძელი პროცესია, ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ გერმანია, ევროპული დიდი ქვეყნები ფიქრობენ, რომ მათი დამოკიდებულება მინიმუმამდე დაიყვანონ რუსულ გაზზე და ნავთობზე და საერთოდ აღმოფრანდა. ჩვენ ამას ვიხილავთ, თუ ასე გაგრძელდება ეს პროცესი.
აი რამდენად არსებობს ამის შესაძლებლობა, როგორც თქვენ ამბობთ, მოლაპარაკებების პროცესის წარმატებულად დასრულებისა, საკმაოდ საეჭვოა და ძალიან ბევრ კითხვას ბადებს და მოლოდინებით შეიძლება არაერთგვაროვანი არსებობს. აი იმის გათვალისწინებით, რა პროცესების დღეს მიმდინარეობს, აი სტამბულში იყო რამოდენიმე დღის უკან შეხვედრა. როგორ ფიქრობთ, აი ორივე მხარეს და ჩვენ სამყაროს ძალიან სხვადასხვა ქვეყნებს, ასე ვთქვათ, რა კომპრომისებზე წასვლა მოუწევთ იმისთვის, რომ მეტნაკლებად თუ სრულად არ შეჩერდება, შეწყდეს მაინც ის საომარი მოქმედებები და ასე ვთქვათ, უდანაშაულო ადამიანების საცხოვრებელი სახლების განადგურება, თუ აი ნებისმიერი საომარი მოქმედებები შეჩერდეს. აი რა კომპრომისები უნდა არსებობდეს? აი სამწუხაროდ რუსეთმა ისეთ სიტუაციაში ჩაიგდო თავი პუტინმა და რუსეთმა, რომ კომპრომისი თვითონვე უჭირთ უკვე. ახლა მან ისეთი პირობები დააყენა: დენაციფიკაცია, დემილიტარიზაცია, ანუ დამნებდით ეუბნება, ან დამნებდით, ან დაგხოცავთ. სხვა გზა არ დატო, არავის არ უნდოდა ეს ომი. ახლა დაიწყო რუსეთმა ძალით, ახლა რაც არ უნდა კონსპირაციის თეორიები ვიძახოთ, დაიწყო ეს ომი რუსეთმა, დაიწყო ეს ომი პუტინმა. ომი, რომელიც დღეს არავის არ უნდა, დღეს ყველას უნდა განვითარება რუსეთთან მეგობრობა და მშვიდობიანი სწრაფი განვითარება. რუსეთმა დაიწყო ეს ომი და დაიწყო ძალიან ბრუტალურად, ძალიან მავნებლურად, ხო? მე ვფიქრობ, რომ რუსეთმა თვითონ მოიჭრა გზა, რომ უკან დაბრუნდეს. ძალიან კარგად იცის პუტინმას და მისმა მესოურებმას რუსეთის ისტორია, ისინი თუ ომს წააგებენ და აქამდე მივა საქმე ადრე თუ გვიან, თვითონ რუსეთის მოსახლეობა მათ ამას არაპატებს. ჯერ არც ხეთხე რუსეთის ისტორიაში წაგებულ კაცს ვერ უზეიმია, ვერაფერი და ვერც იზეიმებს, ხო? მოლოდინი შექმნეს ძალიან ძლიერ, რომ ამას იზავდნენ, იმას იზავდნენ, იმას და ეხლა აშკარაა, რომ უკრაინას უპირატესობა აქვს ბევრ მიმართულებაზე. ისინი არავითარ შემთხვევაში და არც მისი პარტნიორები არ აღიარებენ არაფერს, რაც უკრაინის სუვერენიტეტს ეხება. ანუ ის, რომ ვითომ რუსეთმა აღიარა ლუგანსკი, დონეცკი და ასე შემდეგ, ეს აფერს არნიშნავს, ამას სხვა არავინ არ აღიარებს. დიადი გამარჯობა იქნება, გამარჯობა არ იქნება. ეხლა სამხედრო გამარჯვების ეს იყო სწორედ ავანტიურა, რომ სამხედრო გამარჯვების იმედი ჰქონდა და ამით შემდეგ ფიქრობდა, რომ უკვე პოლიტიკურ მარცხს ძალიან კარგად იცოდა, რომ პოლიტიკური და ეკონომიკური მარცხი ელოდა, ხო? აი სახელმწიფოს ინსტრუმენტები არსებობს, ხო? დიპლომატიური, ინფორმაციული, სამხედრო, ეკონომიკური, ხო? მან რუსეთმა აქცენტი გააკეთა, რომ სამხედრო მექანიზმით გამარჯვებით კარგად იცოდა, რომ დიპლომატიური მინდორზე დამარცხდებოდა, იცოდა, რომ საინფორმაციო ომს წააგებდა, იცოდა, რომ ეკონომიკურად ასე თუ ისე სანქციები ელოდებოდა, შეიძლება ასე კაცსალ ელოდებოდა, მაგრამ ელოდებოდა, ხო? ფიქრობდა, რომ სამხედრო გამარჯვების ხარჯზე ამას დააბალანსებდა. ეხლა სამხედრო გამარჯვებასაც ვერ ხედავ, ანუ მას არაფერი არ აქვს, რომ დააბალანსოს, გარდა იმისა, რომ რაღაც თავუხსნას თავის მოსახლეობას, ან ნელ-ნელა შეგუას, რომ იცი რა, ჩვენ არ ვიყავით მართალი, ხო? დღემან დღესაც არ არის ახლა მე-19 და მე-18 საუკუნე, რომ თლად ბოლომდე ტვინი გამოურეცხო ამ რუსებს. კი ახერხებს, მაგრამ ადვილად ალბათ ვერ მოახერხებს, ხო? ამიტომ ვიძახი, რომ რუსეთმა ძალიან რთულ სიტუაციაში ჩაიგდო თავისთავად პირველ რიგში, რომ უკან დასა უკრაინას არ აქვს ასევე უკან დასახევი გზა, ეს უნდა გესმოდეს, იმიტომ რომ როცა როგორც არ უნდა უნდოდეს, ახლა მშვიდობა გინდა ზელენსკი, თუნდაც იგივე ნეიტრალიტეტზე რო საუბრობს, ხო, ჯერ ეგეთი ამ ნეიტრალიტეტის გარანტიები ჭირდება. ფაქტურად ეს ნეიტრალიტეტი უფრო მეტია ვიდრე ნატოს წევრობა, რასაც ზელენსკი ეთქოს, იმიტომ რომ გარანტიების გარეშე ახლა რუსეთთან ვინ დარჩება პირისპირ? არავინ, ხო? ხელა ეს ახლა რო სესხლის შეთანხმებაზე ხელი მოუწერო, ის ნიშნავს, რომ რუსეთი გზას მოიკრიფავს და ერთ-ორ წელიწადში ისევ განაახლებს ამას. ნახეთ, 2014 წელს დათანხმდნენ სესხლის შეწყვეტაზე, ყველაფერი შეუთანხმეს, ისევ განაახლა რუსეთმა შეტევა. ანუ ესეთი მიდგომა უკვე აღარ იქნება. ხო, ესეთი მიდგომა არ არის. მე ჩემი პროგნოზია, რომ ამ ომში ვიღაც უნდა დამარცხდეს და ეს ვიღაცა დიდი ალბათობით იქნება რუსეთი. კიდე ვიძახე, დამარცხება ისე არ უნდა აღვიქოთ, ეხლა ზოგიერთი ძალიან ოპტიმისტი რო რაღაცებს იძახის, რომ ხვალ პუტინი მოკვდება და ზეგ რუსეთი დაიშლება, არა, მე ამას არ გულისხმობ. მე ვგულისხმობ იმას, რომ მას მოუწევს უკრაინიდან თავის ჯარების გაყვანა. თვითონ მიხვდება ამას და ნელ-ნელა, ახლა ამას ხვდება და ნელ-ნელა ამცირებს, ეს დიდხანს გაგრძელდება, თუ არა ადრე თუ გიან ფსიქოლოგიურად გატყდება, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა აქვს პირად შემადგენლობაში, ვერსაი დანაკარგები აქვს დიდი და ამას ვერსაიდან ვერ ავსებენ, ხო? ეს უნდა შეივსოს. აი ეს არის მთელი ამის სიტუაცია. აი ჩვენი რეგიონის რიში რო განვიხილოთ, რამდენად გვემუქრება საფრთხე, იმიტომ რომ მოდივად ასე ვთქვათ, ტკივნეული თემა არის ჩვენი ოკუპირებული რეგიონები, საიდანაც გაყვანილი იქნა, გარკვეული რეპუტირება მოახდინა რუსეთმა, რომ გაიყვანენ და შეერთებოდნენ იქაური ადამიანები უკრაინაში მყოფ ჯარს.
რამდენად ახდენს გავლენას ჩვენს უსაფრთხოებაზე ეს ყველაფერზე და ასე ვთქვათ კიდევ თუ შეიძლება გამიყვილოთ უსაფრთხოების კუთხით ჩვენ რამდენად გვემუქრება საფრთხე ყარაბაღში მიმდინარე კონფლიქტი. ხო, ეხლა მე ამ კონფლიქტებზე ვიტყვი, სანამ ამ კონფლიქტებზე ვიტყვი, ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, მე ახლა ერთი უბრალო ადამიანი ვარ და მე ჩემთვის ვიჯექი ყველაზე საინტერესო რაც დამიწერია Facebook-ზე ეს არის რომ კოთელი არის დედამიწის გრავიტაციის ცენტრი, მაგალითად ვიზა ხო. მაგრამ ამ მომა და იმ პოზიციამ რო ხედავდით რომ ჩვენი საზოგადოების დაშინება მიმდინარეობდა უაზრო დაშინება გადამაწყვეტინა რომ მივსულიყავი ტელევიზიის ეთერში და ნუ მე თქვა ჩემი პოზიცია რომ ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს კიდევ ვიზახ რთული სიტუაცია მაგრამ ჩვენ ამ ომის მონაწილეა ჩვენ ბრძოლა არ მიმდინარეობს საქართველოში და ბრძოლაში არ თქვა ჩვენ ამ ომის მონაწილე ვართ უკვე გვინდა ეს თუ არ გვინდა და ჩვენი ომი უფრო ადრე დაიწყო ვიდრე თუნდაც უკრაინის ომი რა ეს რო კარგად გვესმოდეს დღეს რუსეთს არანაირი რესურსი არ გააჩნია გარდა პოლიტიკურს და ესეთ შანტაჟის რო ჩვენს მიმართულებაზე რაიმე სამხედრო ოპერაცია განახორციელოს კიდე ვიზახი ეს არ ნიშნავს რომ გულხელი დაკრეფილი უნდა ვიждდეთ და ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი სტრუქტურები ჩვენი თავდაცვის ძალები ყოველთვის ზათუნა იყოს რუსეთისგან მომავალი საფრთხის ეს არის ყველაზე დიდი საფრთხე რაც ჩვენ გვემუქრება რაც ეხება ახლა ოკუპირებულ ტერიტორიებში ნუ ჩვენ უნდა გქონდეს უკვე გააქტიურებული მუშაობა აფხაზეთის მიმართულებაზეც ცხინვალის მიმართულებაზეც რომ შვიდობიანი გზით რაღაცა წინსვლა გავახორციელოთ. იმიტომ არა რომ დღეს ომი მიმდინარეობს, ომი თითქოს გაგრძელდება, მაგრამ ჩვენ უნდა მივცეთ მათ საშუალება, რომ ჩვენ სახელმწიფოში დაბრუნდნენ, ვისაც ამის სურვილი ექნება. ახლა ხედავთ ახლა ვიღაცები თავგაცხელებული ხალხი გარბიან უკრაინაში საომრად, ნუ უნდა ვიფიქროთ, რომ მომავალში ჩვენ შევძლებთ ალბათ ამ რეგიონების რეინტეგრაციას საქართველოში. სასურველია რომ ეს ყველაფერი დიპლომატიური და მშვიდობიანი გზებით მოხდეს. მე მართლა გითხრამ ჯერავს რომ აფხაზეთთან მიმართებაში მომწიფებულია სიტუაცია რა. შეიძლება მათთან საუბარი. ოსებთან მიმართებაში ცოტა გაურკვეველია, მათ რუსეთში ცხოვრება უნდა და რუსეთი კავკასიის იქით არის და გადავიდეთ. ახლა ხანს გავრცელა ინფორმაცია რომ საუბარი მიმდინარეობს რუსეთთან შეერთებაზეც. ამის კათოლიციზმით რამდენად მოგვ შანსები? მე პირადად ცოტა განსხვავებული აზრი გამაჩნია ამასთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ხელისუფლებამ გარკვეული ზომები უნდა მიიღოს, მაგრამ მე სერიოზულად არ აღვიქვამ. ბიბილოვის განცხადება არის შეშინების განცხადება, იმიტომ რომ ბიბილოვი სამწუხაროდ საქართველოს კიდე ბევრი ხალხი ამას ვერ ხვდება, მაგრამ ბიბილოვი ძალიან კარგად ხვდება, რომ რუსეთი შეიძლება ამ ომში დამარცხდეს გლახად და ის დარჩეს სრულიად მოშიშვლებულ ტერიტორიაზე. ამიტომ სანამ ის არ დამარცხებულა, ბიბილოვი ცდილობს, რომ რაღაცა გარანტიები მიიღოს უფრო მეტი რუსეთიდან, ვიდრე აქ რაიმე გარანტიები დღეს, იმიტომ რომ იქიდან ჯარი წაიყვანეს. ეხლა ეს თავის ხალხს აგზავნის როგორც იგივე ყოფილმა სეპარატისტმა თუ ყოფილმა პრეზიდენტმა კოკოვითმა თქვა სასაკლაოზე, ხო? ну ეს მაგათი არჩევანია რა მაგრამ მე არ ფიქრობ რომ ჩვენ ბიბილოვის განცხადების უნდა გვეშინოდეს რა პირიქით მე სრულიად ფიქრობ რომ ეს არის უბრალოდ შეშინებული განცხადება და ცდილობენ რომ თავისთავად და თავის ხალხი დააჯენონ რომ არა ისინი აკონტროლებენ სიტუაციას იმიტომ რომ ძალიან კარგად ხვდებიან რომ ამ ომს შეიძლება მოყვეს დიდი ცვლილებები და ცდილობენ რომ ეხლა მიიღონ რაღაც გარანტიები მაგრამ მე გეტყვით რომ ეხლა მიღებული არაფერი გარანტიას არაფერი ძალა არ ექნება რა თქმა უნდა ეხლა თუ კი რამე პროვოკაციას მოაწყობენ კიდე ვიზახი ხე ჩვენ ყოველთვის ზათუნდა ვიყოთ ასეთი პროვოკაციებით მაგრამ შიში არ არის პასუხი ამ პროვოკაციაზე პროვოკაციაზე ჭირდება ადეკვატური პასუხი რაც ჩვენ შეგვეძლება მაგრამ ხას უსმევ რომ ყველანაირად უნდა ვეცადოთ ჩვენ ეხლა რომ არანაირი ბრძოლის მოქმედებები არ განხორციელდეს საქართველოს ტერიტორიაზე შევინარჩუნოთ შვიდობა არანაირი საბრძოლო მოქმედება ეხლა ოკუპირებული ტერიტორიების წინააღმდეგ არ შეიძლება ეს არ უნდა განვახორციელოთ პირიქით მაქსიმალურად შვიდად მაქსიმალურად წყნარად უნდა შევძლოთ სიმშვიდის შენარჩუნება მაგრამ კიდევ ვიზახი ხა თუ ბიბილოვი და ვიღაც თავგახურებულები მოინდომებენ რომ ეს სიმშვიდე დაარღვიონ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ ამისთვის მზად და ბოლო კითხვა იქნება კვლა უკრაინას უკრაინის არაბახის ომზე თქვით და ماشي მაგასაც ვიტყვი ხო? აი ეს ძალიან კარგი მაგალითია ჩვენი მეზობელი სომხეთი. ნუ ჩვენი მოძმე ქვეყანა ხო? ძალიან კარგი მაგალითია რუსეთთან ურთიერთობა. რუსეთთან არათუ ნეიტრალიტეტი, არათუ მეგობრობაც კი საშიშია. და ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ ეს ყარაბახის მაგალითზე, იმიტომ სომხეთი არის სახელმწიფო რომელიც თავის ნების საწინააღმდეგოდ შევიდა ევრაზიის კავშირში. არის ოდეკაბეს წევრი. ნუ ყველა ფორმატში ყოველთვის თუნდაც თავის ინტერესების საწინააღმდეგოდ უჭერდა რუსეთს ხარს ყველაფერში.
მე ერთხელ რაღაც არ მოეწონა პუტინს თუ ვიღაცას რუსეთში სომხების და ლამაზად ისე განთავისუფლა აზერბაიჯანმა ყარაბახი დიდი პროტესტი არ გამოუთქვიათ რუსებს. აი ეს არის მაგალითი რა ჯდება თუნდაც რუსეთთან მეგობრობა ხოლმე ტრებაზე და სხვა რამე საუბარ თუ ზედმეტი ამიტომ ეს უნდა დავივიწყოთ. ჩვენი საქართველოს გზა არის დასავლეთის ცივილიზაციასთან. ევროპასთან, ნატოსთან. მე ხე ბევრჯერ გამიგია, იქ მაინც არ გვიშვებენ კარებს, არ გვიღებენ ბოდიშით, ეს რა ქვია, მარმალადებს არ დაგვილაგებენ. ნატოში და ევროკავშირში შევა ქვეყანა, რომელიც ძალიან შეეცდება, რომ იქ შევიდეს და ყველაფერს გააკეთებს, რომ იქ შევიდეს. სწორედ ისეთი ქვეყანა მოხდება იქ და არა ისეთი ქვეყანა, რომელიც ინფანტილურად უყურებს მოვლენებს, არ უნდა რომ ცვლილებები გააკეთოს, უნდა რომ აი ესე ძველებურ სისტემაში იცხოვრს, ვერ მოხდება. საჭიროა დრამატული ცვლილებების საჭიროა განვითარება, საჭიროა მეტი დემოკრატიზება და ჩვენი ადგილი, ერთადერთი ადგილი, რომ გრძელვადიანი მშვიდობა შეუნარჩუნოთ ჩვენ ხალხს, გადარჩეს ჩვენი ერი და დიდხანს იცოცხლოს, არის დასავლეთთან ერთად, დასავლურ ცივილიზაციასთან ერთად და არავითარ შემთხვევაში რუსეთთან ერთად. და აი ბოლო კითხვად იქნება, სად უნდა ვიდგეთ, ბუნებრივია უნდა ვიდგეთ უკრაინის ხარეს ევროპასთან ერთად და სხვა ბევრ მოძმერთან ერთად. რამდენად უნდა გააქტიურდეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩართულობა დახმარების კუთხით უკრაინის მიმართ? რამდენად არის საჭირო, რომ მივიღოთ რაიმე სანქცია ან თუნდაც დავახმაროთ რაიმე ტექნიკა, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ძალიან მცირე რაოდენობა ჩვენ საქართველოში? რამდენად უნდა გაიზარდოს საქართველოს, ასე ვთქვათ, ჩართულობა? ჩვენი ჩაურთველობა და წარმოსახვითი ნეიტრალიტეტი არაფერს არ გვაძლევს. ანუ ფაქტიურად გვინდა თუ არა ჩვენ გვაყენებს რუსეთის რაღაცა მეკავშირით, იმიტომ ჩვენ არა ვართ, რა ქვია, ყირგიზეთი და თურქმენეთი, რომ ასე გავჩერდეთ. ჩვენ საქართველო ვართ ქვეყანა, რომელსაც ევროპაში და ნატოში გაწევრიანება გვინდა. ჩვენ ცოტა სხვა პასუხისგებლო გვაქვს. ეხლა სანქციებთან მიმართებაში, მიმართალია ისეთ მდგომარეობაშია საქართველოს ეკონომიკა, მე ცოტა ეს რეალურად არ მესახება, გარდა სიმბოლური დატვირთვისა და დღეს მარტო სიმბოლური დატვირთების როლი არ არის, მაგრამ უკრაინის ხარდამჭერა უნდა იყოს უპირობო. მე ფიქრობ, რომ მინდა რომ ვიხილო, რომ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა ჩადიოდნენ და ზუსტად ისე უნდა იჭერდნენ უკრაინის, მიუხედავად რაც არ უნდა იყოს იქიდან განცხადება, ისე უნდა უჭერდნენ უკრაინის ხელისუფლებას ამ დროს ხარს, როგორც ამას აკეთებს პოლონეთის ხელისუფლება და ან სხვა ქვეყნები. უნდა უჭერდნენ განცხადებები, უნდა იყოს ხარდამჭერი, ხო? განცხადებები უნდა იყოს, დახმარება უნდა იყოს, ბევრი არ შეგვიძლია, მაგრამ რაც შეგვიძლია უნდა იყოს. აი დამიჯერეთ, ჩვენზე პატარა ქვეყნებმა რაღაც მანქანები, ტექნიკა, რაღაცები მოხსნეს შეიარაღებიდან და გადასცეს. ჩვენს რაც შეგვიძლია უნდა დავეხმართ. მე ამას ვისურვებდი და ამას ამის სურვილი მექნება, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ უნდა ვიდგეთ მაქსიმალურად უკრაინის გვერდში, იმიტომ რომ უკრაინის გამარჯობა ნიშნავს საქართველოს გამარჯობასაც და პირიქით. თავრიებ შევიქნათ კარგი განწყობა, მიუხედავად იმისა, რამდენად რთული ვითარება არის ადგილზე და საუკეთესო უსურვოთ ჩვენს მოძმეს. და მასობაში ჩვენს მოყვარებას შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ვსაუბრობდით უკრაინაში მიმდინარე ომზე, რუსულ აგრესიაზე და საკითხზე სასაუბროდ ჩვენთან იყოფებოდა საქართველოს გენერალური შტაბის უფროსის ყოფილი მოადგილე პოლკოვნიკი ლაშაბერიძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის.